მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამინა უჩიძევარ და ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. დღეს ჩვენ ძალადობაში ბრალდებული პოლიციელი ძმების საქმეზე ვისაუბრებთ. ერთ ცოლის ცემაში ედება ბრალი, ხოლო მეორეს რძლისა და არასრულწლოვანი ძმის ცემაში. ორივე მათგანი ორი დღის წინ სასამართლო დარბაზიდან გაათავისუფლეს ცოლის ცემაში ბრალდებულს. აღკვეთის ღონისძიებებს შეფარდებული პატიმრობა გირაოთი შეუცვალეს, ხოლო რძლის ცემასა და არასრულწლოვანი ბავშვის ცემაში ბრალდებულთან საპროცესო გარიგება გააფორმეს. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის იურისტი რევაზ რევაზიშვილი. მოგესალმებით ბატონო რევაზ, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. ვიდრე ამ საქმის შესახებ საუბარს დავიწყებდეთ, შეკითხვებს დავსვამდეთ და შევაფასებდეთ იმას, თუ რაც მოხდა, მე მინდა გაგაცნოთ ამ დაზარალებული გოგონას ახლობლის მონაყოლიდან ციტატა, თუ როგორ აღწერს ის იმას, რაც მოხდა. ამის შესახებ ბუნებრივია სისხლის სამართლის საქმის მასალებშიც წერია, მე ციტატას წავიკითხავ. ორივე ძმები თავიანთი ოჯახებით გვარში იყვნენ სასაფლაოზე. იაკობი ცალკე წამოსულა იქიდან თავისი მანქანით და გოჩა ცალკე. ორივე მთვრალი ყოფილა. იაკობი იმდენად მთვრალი ყოფილა, რომ რულზე ეძინებოდა. მანქანაში კიდევ ცოლი და სამი შვილი ეჯინა. ცოლს უთქვია, გადავალთ ცოტახანი და შენ დაიძინეო. გოგო ბავშვებთან ერთად გადასულა მანქანიდან. ამ დროს მაძლი გოჩა წამოწევია მანქანით. გოგო ამ დროს ჩაძინებული ბავშვით ხელში გზაზე იდგა. მივარდნილა მაძლი გოგოს, დაულია ხელი და სულ თრევით მიუყვანია მანქანამდე. მერე მანქანაში ცემა დაუწყია. საროჭკა ჰქონდა გოგოს ჩახეული და სულ დალილავებული იყო. როგორც გოგო ამბობს, ვერ მოვიშორე, ძალიან მირტყამდაო. მერე ბავშვი სიდენიაზე დაუსვია. წიხლი უკრია მაზლისთვის და გადაუგდია. ამასობაში მანქანის ოთხივე კარი კნოპკებით დაუკეტია. სამი ფანჯარაც აუწევია, ერთი ჩაწეული დარჩენილა. იქიდან ახლა უკვე თავის ქმარს იაკობს შეუყია ხელი, თავში ჩაუვლია და მანქანის ტეკლოზე და ტორპედოზე ურტყმევინებია თავი. ეს არის ამ ძიმი ამბიდან ცირე მონაკვეთი, სადაც ჩანს ძალადობის, ასე ვთქვათ, ფაქტი და ის, თუ რა მოხდა შემთხვევით დღეს 9 აპრილს. ბატონო რევაზ, როგორ აფასებთ თქვენ ამ შემთხვევაში სახელმწიფოს მიდგომას და დამოკიდებულებას ამ საქმისადმი? ერთია, რომ ამ შემთხვევაში იყო სამართალდამცველების მხრიდან ძალადობა, ეს პირველი. მეორე, რომ იყო ოჯახური ძალადობა ერთთან, ანუ ქმართან კავშირში, და მესამე, რომ სცემეს ქალი და არასრულწლოვანი ბავშვი, თუმცა ერთთან გაფორმდა, როგორც უკვე აღნიშნეთ, საპროცესო გარიგება. მეორესთან კი საპატიმრო გირაო შეიცვალა 5000 ლარის გირაო სანაცვლოდ. რომ შეაფასოთ, თუ შეიძლება, რამდენად ადეკვატური იყო ამ შემთხვევაში სამართალდამცველი უწყებების რეაგირება მომხდარზე? დიდი მადლობა მოწვევისთვის. უშუალოდ რამ მართლაც მძიმე ისტორია და არ შეიძლება ადამიანურად არ შეგზრას ამ ამბავმა იმისა, თუ როგორ ხდება ძალადობა ერთი ადამიანისა მეორეზე, თან მითუმეტეს ეს როდესაც ხდება ოჯახში და ეს ესეთი შემთხვევები სამწუხაროდ არ არის გამონაკლისი. ესეთი შემთხვევები საკმაოდ ხშირად ხდება. ზოგიერთ შემთხვევაში ოჯახის წევრები, რომლებიც არიან ძალადობის მსხვერპლი, რაღაცა მიზეზების გამო არ ახდენენ ამის აფიშირებას, განცხადებას, არ მიმართავენ შესაბამის ორგანოებს მათი უფლებების დაცვისთვის, რაც ნებსი თუ უნებლიეთ კიდევ უფრო მეტად უწყობს ხელს ასეთი შემთხვევების კიდევ უფრო ფართო მასშტაბებით, ასე ვთქვათ, ასეთი ფართო მასშტაბებით ჩადენას, არა? უშუალოდ რაც შეეხება ამ შემთხვევას, აქ დამაფიქრებელია და კიდევ უფრო მეტად ყურადსაღები ის ამბავი, რომ ამ ძალადობაში ბრალდებულნი არიან ადამიანები, რომლებიც არიან პოლიციის თანამშრომლები, რომლებმაც თავად უნდა დაიცვან დაზარალებულის უფლებები და უნდა მიიღონ ზომები მოძალადეებთან დაკავშირებით. ერთ-ერთი პოლიციელის მიმართ დამდგარია განაჩენი, როგორც გამამტყუნებელი განაჩენია დამდგარი საპროცესო შეთანხმების საფუძველზე, მაგრამ და შეგვიძლია ვთქვა და ვისაუბროთ როგორც მსჯავრდებულზე და როგორც დამნაშავეზე ამ თვალსაზრისით. და უნდა ვთქვათ, რომ როდესაც პოლიციის თანამშრომელი ჩადის ასეთ მოქმედებას საზოგადოებაში, კიდევ უფრო მეტი კითხვის ნიშნები რჩება დაცულობასთან დაკავშირებით. ჩდება კითხვის ნიშანი იმასთან დაკავშირებით, თუ კი მე ვარ ძალადობის მსხვერპლი, რამდენად დამიცავს პოლიცია, თუ პოლიციას მიმართი არის კი იქ დამხვდებიან კი ის ადამიანები, რომლებიც ჩემ ინტერესებს დაიცავენ. და არის ხოლმე
ასეთი შემთხვევებისთვის ნიშანდობლივი შემდეგი გარემოება. როდესაც მიდის დანაშაულის მსხვერპლი სამართალდამცავ ორგანოში პირველი კომუნიკაციისას აუბნებიან ასეთ სიტყვებს, რომ მიცით რა არის, თუ კი ჩივლებთ ეს რაღაცა, მე ამ ეს პროცესი უკან აღარ წავა, ეს დაიღუპება ადამიანი ამით, ვისაც თქვენ ასეთი რაღაც დანაშაულში ამხელთ და ნუ თუ ეს გიღირთ ამათ, მოდი იქნება გადაწყვეტა. Yeah, როგორც თქვენ გვაქვს ინფორმაცია, სწორედ როცა დაზარალებული მივიდა სამართალდამცავ წყებაში, მას სწორედ მსგავსი დიალოგი მოუხდა იქ მასთან, ვინც დახვდა და უთხრეს, რომ ამით დაღუპა ქმარსაც, მაზლსაც და ურჩიეს, რომ მოკლედ არ დაეწერა საჩივარი. ნამდვილად დიახ, ეს არის ტიპური შემთხვევა ასე ასეთი ვთქვათ სიტუაციებისთვის, როდესაც დანაშაულის მსხვერპლი მიდის სამართალდამცავ ორგანოში. ეს არის ტიპური შემთხვევა, როდესაც ელაპარაკებიან მას ასეთი სიტყვებით, რომ დაფიქრდი, დაიღუპება, ნუ მას ასე დაემართება, მე ამ პროცესს უკან ვეღარ წაიყვან, მოდი იქნება დაფიქრდე, იქნებ გადაიფიქრო, არ შეიტანო და ასე შემდეგ. ეს არის პრაქტიკულად სხვა სიტყვებით ნათქვამი აზრი და ეს აზრი რა აზრია, რომ მე არ მოახდენ ამაზე რეაგირებას, დაუხუჭა ყველაფერზე თვალებს. ხო, ნუ ასეთი რაღაცას აუბნებიან, ოღონდ სხვა სიტყვებით. ეს არის შემაშფოთებელი რამ და კიდევ ერთხელ აჩვენებს შემდეგ გარემოებას, რომ სამართალდამცავ სისტემაში და ამ შემთხვევაში ჩვენ საუბრობთ ჩინაგან საქმეთა სამინისტროზე, აუცილებელია, რომ სასწრაფოდ გატარდეს რეფორმა. ის რეფორმა, რომელიც ამ სისტემაში არასოდეს გატარებულა, თუ არ ჩავთვლით 2004-5 წლებში ჩატარებულ რეფორმას, თუ ამას რეფორმას დავარქვევთ, რომ გაუშვეს ძველი თანამშრომლები და მიიღეს ახალი თანამშრომლები, მას მერე ამ სისტემაში რეფორმა პრაქტიკულად არ ჩატარებულა. მაგრამ ის თემა, რაზეც ჩვენ საუბრობთ, შინაგან საქმეთა სამინისტროში აცხადებენ, რომ ამ მიმართულებით გადამზადებული ყავთ კადრები, ამ მიმართულებით გადამზადება აქვთ გავლილი, როგორც ვიცი, და გარკვეული ტრენინგები აქვთ გავლილი პროკურატურაშიც და არ მაქვს ინფორმაცია სასამართლო ში არის თუ არა დავშოთ რაღაცა მსგავსი მიმართულებით ბოლო პერიოდში ჩატარებული ტრენინგები. ისინი აცხადებენ, რომ პირიქით სწორედაც რომ მიმართულები არიან იმისკენ, რომ რაც შეიძლება მეტმა ქალმა ამხილოს მოძალადე კაცი და ქალის უფლებები დაიცვან იმაზე უფრო უკეთ, ვიდრე აქამდე იცავდნენ. თუმცა რაზე მეტყველებს ის რა საქმეზე და რა ფაქტზეც ჩვენ საუბრობთ ახლა? იცით რა არის, ერთია რასაც ისინი ამბობენ და მეორეა, რასაც ჩვენ ვხედავთ, რა შემთხვევებთანაც ჩვენ გვაქვს საქმე. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციას აქვს შეხება ასეთი ტიპის საქმეებთან, მოგმართავს არაერთი ბენეფიციარი, რომელთა მიერ მოწოდებული ინფორმაციის განზოგადების საფუძველზე შეიძლება დავასკვნოთ, რომ ასეთი ტიპის შემთხვევების დროს ნიშანდობლივია ის გარემოება, რომ პოლიციის თანამშრომლები, რომლებიც ვალდებულნი არიან კანონთუ რეაგირება მოახდინონ ასეთ ფაქტებზე, არ არიან ბოლომდე გათვითცნობიერებულნი, რას ნიშნავს ოჯახში ძალადობა, რას ნიშნავს მასზე რეაგირება და კონკრეტულად ეს რეაგირება რამხელა მნიშვნელობისა კანონიერების და კანონის უზენაესობის თვალსაზრისით. ეს ნათ იოლის შესამჩნევია, რომ ამას არც დიდი კვლევა ჭირდება და არც რაღაცა განსაკუთრებული ანალიტიკური საქმიანობა. ეს ზედაპირზე დევს. დიახ, თუნდაც იქ იმიტომ რომ ეს ადამიანები არიან პოლიციის თანამშრომლები, ნუ იყვნენ უკვე ამ შემთხვევაში, ამ რეალობიდან გამომდინარე, როგორ ფიქრობთ თქვენ პროკურატურას რამდენად უნდა გაეფორმებინა საპროცესო გარიგება ყოფილ პოლიციელთან, რომელსაც მას ძალადობაში ადანაშაულებდა თვითონ? მოდით ესე ვთქვათ, ჯერ ეს ერთი პოლიციელების მიერ ასე ტიპის დანაშაულის ჩადენა პირველი შემთხვევა არ არის. ჩვენ გვახსოვს სულ რამდენიმე ხნის წინ, როგორ მოკლა ყოფილმა მეუღლემ თავისი ყოფილი ცოლი, ხო? ეს და ვიცით ეს როგორც იყო და ეს იყო ამაზენ ისტორია და მართლა ძალიან საშინელი ისტორია და ასეთი შემთხვევები ხდება. და ეს შემთხვევაც აი ამის გაგრძელებაა საბოლოოდ, რო ვთქვათ, რაც შეეხება საპროცესო შეთანხმების გაფორმებას. ერთის მხრივ კანონი გვეუბნება ჩვენ, რომ თუ კი არსებობს რაიმე ტიპის შემამსუბუქებელი გარემოება, თუ კი არსებობს იმის დასაბუთებული ვარაუდი, რომ პირი აღარ ჩაიდენს დანაშაულს ან მის მიმართ გამოყენებული ზღუნისძიება, რომლის გამოყენებაც ამ პირის მიმართ იგეგმება, იქნება საკმარისი იმისათვის, რომ ეს პირი გამოსწორდეს და სხვა დროს ასეთ დანაშაულის ჩადენაზე აღარ იფიქროს, მას უნდა გაუფორმდეს საპროცესო შეთანხმება. ეს ერთი. ეხლა ბუნებრივი არავინ დაობს იმაზე, რომ პროკურატურას ამის უფლება ჰქონდა. ბუნებრივი ამას არ გულისხმობს ჩემი შეკითხვების შინაარსი. თავის თავად ცხადია. მე ვამბობ იმას, რომ უშუალოდ ერთია ეს კანონის ჩანაწერაც, მე ასე ვთქვი, უბრალოდ რაც შეეხება ინდივიდუალურ შემთხვევას. იცმის კითხვის ნიშანი ასეთი არის კი საკმარისი ასეთ შემთხვევაში.
პრობლემა პროკურატურის მიერ საკუთარ დისკრეციის გამოყენება საპროცესო დახმარების გაფორმებასთან დაკავშირებით მომავალში შემაკავებელი ამ ადამიანების მიერ დანაშაულის ჩადენასთან დაკავშირებით. მოდი ყველა ვთანხმდებით იმაზე, რომ ეს არ არის ჩვეულებრივი ოჯახში არსებული ძალადობის შემთხვევა. აქ ჩვენ საქმე გვაქვს პოლიციის თანამშრომელთან, რომელიცაც მუდმივად აქვს შეხება ასეთი ტიპის საქმეებთან, რომელიც არ უნდა იყოს გარკვეული ასეთი ტიპის საქციელის კანონსაწინააღმდეგო ხასიათში, უნდა ესმოდეს მისი საშიშობა და მარცხინააღმდეგობა ჩვეულებრივ მოქალაქეზე მეტად, როგორც შინაგან საქმეთა სამინისტრო გვარწმუნებს, ამ ადამიანებს ტრენინგებიც აქვს თურმე გავლილი და თუ აიჭს არ შევიდნენ ამ განცხადება შინაგან საქმეთა სამინისტროში, ეს ადამიანები მართლა გადამზადებულები და მომზადებულები არიან, ეს ადამიანი კიდევ აკეთებს იგივეს, ანუ აკეთებს იგივეს რა, აკეთებს ისეთი ტიპის მოქმედებას, რომელი ტიპის მოქმედების მართლაწინააღმდეგო უკანონო ხასიათში უნდა იყოს დარწმუნებული და უნდა იყოს მოწოდებული იმისათვის, რომ საზოგადოებაში ასეთი შემთხვევები აღმოიფხვრას. და თუ ესეთი ადამიანი კიდევ აკეთებს ამას და მას უფორმებს საპროცესო შეთანხმებას, აუცილებელი არსებობდეს მეტი დასაბუთება და არა მხოლოდ ის, რომ დაზარალებულმა დაწერა ხელწერილი ნოტარიუში, სადაც ნოტარიულად არის წარმოდგენილი ეს ყველაფერი და დამტკიცებული. სამწესი დაადასტურა თავის თანხმობა, რომ არ აქვს პრეტენზია. უნდა იქნეს გამოკვლეული ეს საკითხი, რატომ დაწერა მან ეს, ხო არ დაწერა იმიტომ, რომ იგი ისევ იმ გარემოში ცხოვრობს, სადაც ამ ძალადობამდე ცხოვრობდა, და ხო არ ახდენს ეს გარემო მას ამაზე გავლენას და ეს მისი ნების ფორმირებაზე ხომ არ ახდენს გავლენას, და სინამდვილეში მას ასე კი არ უნდა ამ გარემო პირობები აიძულებს, რომ ასე მოიქცეს, ხო? მინდა გითხრათ, რომ კანონში, სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსში არსად წერია, რომ დაზარალებულს თანხმობა არის აუცილებელი იმისათვის, რომ პირს გაუფორმოს საპროცესო შეთანხმება, ან არ გაუფორმდეს. დაზარალებულის თანხმობა გამოიყენება ხოლმე როგორც დამატებითი მექანიზმი, დამარწმუნებელი საშუალება პროკურორისთვის, რომ წავიდეს თუ არა თანამშრომლობაზე. ხო, ანუ თანამშრომლობაში წარსული ცხოვრება ბრალდებულისა და ძალადობის მსხვერპლისა იყო თუ არა, ვთქვათ, ეს შემთხვევა ამ ურთიერთობიდან გამონაკლისი და ესეთ შემთხვევაში მე აღალს განმეორდება აი ამ თვალსაზრისით. გარემოების შეფასების თვალსაზრისით, მაგრამ იცით რა არის, თქვენ წინ სწორად აღნიშნეთ აბსოლუტურად, რომ და სწორად დასვით აქცენტები, რომ სამდენად შესაძლებელია ასეთ დროს საპროცესო შეთანხმების გაფორმება. ეს მით უმეტეს არის ესეთი კითხვის ნიშნები და სასმელი, რომ ჩვენ ნაკლებად ვიცით და რამდენადაც ჩვენ გვაქვს ინფორმაცია და მას უყურებთ ყოველდღიურად, პროკურატურა და პროკურორები უბრალოდ ითხოვენ ამ დაზარალებულის სანოტარო თანხმობას, აი ესე აი როგორც ფორმალობას. ეს რო ამყურებენ და არავინ იკვლევს იმას, ნოტარიუსთან რო დაწერა ეს, ამ რა პირობებში ცხოვრობს ეს ადამიანი, რა გარემოებებში ცხოვრობს? ეს გოგონა ცხოვრობს ოჯახში, ქმრის ოჯახში ცხოვრობს და არ წამოსულა, არ დაუტოვები ამას ოჯახში. პროკურორს აქვს დისკრეცია, მაგრამ დისკრეცია ის რაც ნიშნავს, დისკრეცია არ ნიშნავს იმას, რომ მე ასეც მოვიქცევი და ისეც მოვიქცევი და კაუნტარ მიქნები მართალი და უბრალოდ მორალთან მიქნები არამართალი, თუ კი რაღაცა ისე ვერ მოხდა, როგორც მე ამას ვარაუდობდი. ამას არ ნიშნავს დისკრეცია. მაგრამ თუ ამ ადამიანთან არ გაფორმდებოდა საპროცესო გარიგება, ანუ მაზელზე ვსაუბრობთ ამ შემთხვევაში ჩვენ, ეს იქნებოდა თუ არა იმისი მაგალითი, რომ დაუშვათ სამართალდამცავი ორგანოები არ არიან, მოდი ესე ვთქვათ, მობიერები ასეთი საქმეების მიმართ და როდესაც სამართალდამცავები ჩადიან ასეთ ფაქტებს და ძალადობას აქვს მათი მხრიდან ადგილი, არ არიან შემწყნარებლები, მოდი ესე ვთქვათ, იქნებოდა თუ არა ეს დასჯა სამაგალითო ერთგვარად აი ამ შემთხვევაში, რომ ის ქალი, რომელიც არის ძალადობის მსხვერპლი და რომელსაც ისეც აქვს საზოგადოების მხრიდან იმისი შიში, რომ მის გაცხადებას იმის შესახებ, რომ მას ეკმარი ფიზიკურად ან ფსიქოლოგიურად ძალადობს, ისეც არ მოყვება საზოგადოების მხრიდან, ესე ვთქვათ, გვერდში დგომის დამოკიდებულება, ხოშად რომ ვთქვათ, იქნებოდა თუ არა ამ პოლიციელების სამაგალითო დასჯა უკვე იმისი მანიშნებელი, რომ თვითონ უწყებები არ არიან შემწყნარებლები ასეთ ფაქტებთან დაკავშირებით. გიპასუხებთ ამაზე, თამუნა, უბრალოდ გავაგრძელებთ ეხანდი ლას, დისკრეციის გამოყენება ნიშნავს იმას, რომ ნებისმიერი გადაწყვეტილება, რომელიც დისკრეციის ფარგლებში იქნება მიღებული, უნდა იყოს დასაბუთებული. დასაბუთებული არის ვალდებული. დისკრეციის ზუსტად ეს ისმის, რომ პროკურორს აქვს უფლება გააფორმოს საპროცესო შეთანხმება, ეს უნდა გააკეთებს ამას, უნდა არ გააკეთოს. ასე არ არის, უნდა იყოს ყველა შემთხვევაში დასაბუთებული. რაც შეეხება და რაც ამ შემთხვევაში ამ თვალდასაბუთებულობის თვალსაზრისით ამ გადაწყვეტილების გაუფუნდეს თორ საპროცესო შეთანხმება, რა ინფორმაცია ჩვენ გვაქვს, არის კითხვის ნიშნები და პასუხები არ გვაქვს, თავისთავად ცხადია. და ისმის კიდევ უფრო მეტად ზოგადად ეს კითხვა ასეთ შემთხვევაში ასე უნდა ხდებოდეს თუ არა, უნდა უფორმდებოდეს თუ არა მოძალადებს
საპროცესში დაყვება. რაც შეეხება იმას, რომ ეს უნდა იყოს თუ რა მაგალითი. მაგალითი იმისა, რომ პოლიციის თანამშრომლები არის და პოლიციის სისტემის ეს ადამიანები, რომლებიც არიან სისტემის ნაწილი, მათ მიმართ არ იქნება სახელმწიფო მობიერი მარტო იმიტომ, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროში ან სხვა სახელმწიფო დაწესებულებაში მუშაობს. ეს ეფექტი უნდა იყოს დამატებითი ეფექტი ამ ყველაფერს და არა მიზანი. საპროცესში დაყვების დაფორმების ან არ გაფორმების ან აიმ ტიპის შეღავათის გაწევის ან არ გაწევის მთავარი მიზანი, ანუ პრინციპული მიზანი არ უნდა იყოს ის, რომ ეფექტი მოახდინოს ამან ის მაგალითის მიმცემს, რომ იყოს დამატებითი ეფექტი და ძირითადი ეფექტი, რა ძირითადი ეფექტის რას უნდა ფიქრობთ ამ სიტუაციაში, რომ რეაგირებამ, ჩვენმა რეაგირებამ რა ძირითად ეფექტებს უნდა მიგვახცევინოს, რა ძირითად მიზნებს უნდა მიგვახცევინოს. ეს ძირითადი მიზანი არის შემდეგი, რომ აღარ მოხდეს დანაშაული ამ ადამიანის მხრიდან, რომელმაც ეს ჩაიდინა, აღარ მოხდეს ეს დანაშაული, ეს ადამიანი მას გამოსწორდეს და ხელი შეეწყოს ამ ადამიანის ფსიქის იმდაგვარ ფორმირებას ან იმდაგვარ ბიძგის მიცემას, რომ მომავალში ასეთი რამ აღარ ჩაიდინოს და საზოგადოებას დაუბრუნდეს ძალადობის რაღაცა ინსტინქტებისაგან თავისუფალი. აი სამი თავარი მიზანი არსებობს, მაგრამ თუ კი ეს მიზნები მიიღწა, სამივე მიზანი იწვევს ავტომატურად იმ ეფექტსაც, რომ პოლიციის თანამშრომლებისთვის ეს იყოს მაგალითი, რომ ასეთი რამ არ მოხდეს. დიახ. ეს რაც შეეხება საპროცესოს და ასე ვთქვათ მაზლის საკითხს, რა ქმართან მიმართებაში სხვა მოცემულობა გვაქვს, ის სასამართლო დარბაზიდან გირაოთი გათავისუფლეს, აქამდე ის იყო ციხეში და 5000 ლარი შეეფარდა აკვეთის ღონისძიებად გირაო. ამ შემთხვევაში უკვე სასამართლოს მიდგომას როგორ ხსნით, ეს ხომ არ არის უკვე პასუხი იმაზე, თუ რა განაჩენი დადგება მასთან მიმართ თებაში. რამდენად უნდა გქონდეს უკვე ამ გადაწყვეტილების შემდეგ იმისი მოლოდინი, რომ სასამართლო გამოიტანს გამამტყუნებელ განაჩენს და მას შეუფარდებს დაუშვათ თავისუფლების აღკვეთას. კი ბატონო, ჩვენ ეხლა რომ არ დარჩეს იმის ეს დაბეჭდილება, რომ ჩვენ ვინმეს დაჭირა გვინდა პრინციპულად თანაშობა, ამისათვის აღნიშნავ ასეთ რამეს, რომ უბრალოდ ჩვენი მთავარი მიზანი საზოგადოების ნებისმიერი წევრის არის ის, რომ ადამიანს როცა ხდება დანაშაული, სასჯელი იყოს ისეთი, რომ ამ ადამიანმა, რომელმაც დანაშაული ჩაიდინა სავარაუდოდან მართლა, აღარ მოხდეს ამ ადამიანის მიერ რეციდივის გამეორება. აღარ მოხდეს ამ ადამიანი, ეს ადამიანი აღარ იყოს საშიში საზოგადოებისათვის. როცა ჩვენ კითხვებს ვსვამთ, როცა თქვენ კითხვებს ვსვამთ და საზოგადოებას ვსვამთ კითხვებს, სწორედ ამ კონტექსში ვსვამთ. სასჯელი ან გამოსაყენებელი სასჯელი იქნება თუ არა საკმარისი და ადეკვატური ჩადენილი დანაშაული შაულებრივი ქმედების. ამ შემთხვევაში თქვენ სწორად აღნიშნეთ, პრაქტიკა გვაჩვენებს ასეთ რამეს, როცა ადამიანს უფარდებიან გირაოს, არიფარდება გირაო, ეს არის ხოლმე არაფორმალურად იმის ნიშანი, რომ შესაძლებელია მოხდეს ამ ადამიანის მიმართ გარკვეული ტიპის შეღავათების გამოყენება. ეს არის ხომ ამის ნიშანი უდაოდ. თუმცა არა ყველა შემთხვევაში, მაგრამ რომ წარმოვიდგინოთ ეს ამბავი და მხოლოდ ამ კონკრეტულ ფაქტზე რომ არ მსჯელოთ. კი, ამ რეალურად. რომ საქმე არსებით, საქმე არსებითად უნდა განიხილოს. არსებით უნდა განიხილოს. რეალურად გადაეცა უკვე გასაშვებად. მაგრამ შეიძლება თქვა, რომ გირაოდი გავს ადამიანი, ჯერ ისეთი ეს არ გამორიცხავს იმას, რომ სასამართლომაც მოახდინოს, ასე ვთქვათ, გარკვეული შეღავათების გამოყენება, მაგრამ ეს არ გამორიცხავს იმას, რომ დღეს ხვალანდ კიდევ მოხლოს მომავალში გაუფორმდეს ამ პირს საპროცესო შეთანხმება. დიახ, თუმცა ახლა პროკურატურა აცხადებს, რომ ოჯახში ჩადენილ ძალადობაზე არ გააფორმებს საპროცესო გარიგებას. სამხრეთ ჯავახეთის ოლქის პროკურორი შოთარი ჟამაძე ირწმუნება, რომ აზრიც კი არ აქვს მისი მხრიდან საპროცესო გარიგებასთან დაკავშირებით განაცხადის შეტანას პროკურატურაში, თუმცა არ ვიცით რა რა იქნება. ხო, ძალიან კარგი, თუ ასე თქვის მათ, იმედი ვიქონიოთ, რომ ისინი მათი მიერ მიღებული გადაწყვეტილების ერთგულები იქნებიან, არა იმიტომ, რომ ჩვენ ვინმეს დაჭირა გვინდა ან არ გვინდა, უბრალოდ იმისთვის, რომ სასამართლომ გაარკვიოს, თუ ეს ადამიანი მართალია გაამართლოს, თუ არის ასე ვთქვათ დამნაშავე გაამთხუნოს. სხვათაშორის იურისტების არც თუ ისე მცირე ნაწილი საუბრობს იმაზე, რომ საპროცესო შეთანხმება არ არის სამართლიანი, ასე ვთქვათ, სამართლიანი ინსტრუმენტი მართსაჯულების განხორციელებისთვის. იმიტომ რომ ასეთ შემთხვევაში ის თუ დანაშაულ ჩადენას მართლა ქონდა ადგილი თუ არა, უკან პლანზე იწევს იმ თვალსაზრისით, რომ ბრალდებული წონის რისკებს შეიძლება გამტყუდდეს, შეიძლება და ამ აწონის პირობებში იღებს გადაწყვეტილებას. თუ იგი ფიქრობს, რომ მაინც სასამართლო მინიმუმ უნდა მიუსაჯოს 2 წელი საპროცესოთის დავაზობენ 6 თვეს, ის დაფიქრდება, რომ გავდისკო თუ არ გავდისკო და ხო არ გავაფორმო. ამიტომ ჩვენთვის მთავარი განა იმიტომ არის, საპროცესო არ გავაფორმდება, რომ წენ ახლა აღნიშნეთ, რომ ეს კარგი, იმიტომ რომ სასამართლო ეჭველა დაიჭერს და ეს ჩვენი მიზანია. არა, იმიტომ რომ რეალურად გამოიკვირია სიტუაციას. აი ამ
მონათელის მოფენასთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ. სამართლებრივად ბატონრევას მოცემულობა გვაქვს ასეთი, რომ ძმასთან უკვე გაფორმდა საპროცესო გარიგება, ბრალი აღიარა და იქნა ის უკვე ჯავდებულად, დიახ, დამნაშავედ ცნობილი და ამ საქმეში თითქმის იგივე საქმეა, ერთი საქმეა თითქმის, თუმცა გაიყო ეს საქმე, იმიტომ რომ სხვადასხვა მიმართულებით წავიდა ბოლოს სამართლოს ხდომაზე, პირველი ხდომაც პრინციპში ეს იყო. მნიშვნელოვანია ბუნებრივია დაზარალებული ჩვენება, თვითონ აი უკვე ამ შემთხვევაში პოლიციელის ცოლის ჩვენება. ჩვენ ვიცით, რომ ოჯახის წევრის მიმართ ჩვენების შეცვლა არის ჯება კანონით და მას აქვს უფლება რომ შეცვალოს ჩვენება. რეალურად ამ სისხლის სამართლის საქმეში არსებითად შეცვლის რაიმეს დაზარალებულის შეცვლილი ჩვენება, იმიტომ რომ რეალურად აღარ გვაქვს იმისი მოლოდინი, რომ მეუღლემ, რომელმაც პროკურატურას თხოვა, რომ მის ქმარს აღკვეთის ღონისძიება შეუცვალონ ან მაზლი და უშათ გამოუშვან საპროცესო გარიგება და უკვე ვიცით დაზარალებულის პოზიცია. ჩვენ უკვე გვაქვს მოლოდინი, რომ ის სასამართლოზე დიდი ალბათობით ჩვენებას შეცვლის. რა გავლენას იქონიებს ეს რეალურად საქმეზე? ჩვენების შეცვლა არის დანაშაული, მოიხსენებათ და ეს არის. ამ შემთხვევაში როგორც ვთქვი, ოჯახის წევრის მიმართაც ანალოგი არ აქვს მნიშვნელობა. ოჯახის წევრის მიმართ შეუძლია პირს არ მისცეს ჩვენება. ჩვენება არ მისცეს. ეს შეუძლია. თუ კი ჩვენებას აძლევს ადამიანი, თუ კი შვილის მიმართ იყოს, ჩვენებას თუ იძლევა და ამ ჩვენებას მერე ვცვლით. დაჯადია ოჯახის წევრთან? რა თქმა უნდა, დაჯადია, არ აქვს მნიშვნელობა ოჯახის წევრი, არა ოჯახის წევრი. ოჯახის წევრის მიმართ შეგვიძლია ჩვენება არ მისცეთ. ეს შეგვიძლია. გუნდა გაგვიმართოს კიდევაც პოლიციელმა, გეუბნება, თუ ოჯახის წევრია თქვენი, შეგვიძლია ჩვენება არ მისცე. აი მაგალითად მე დავინახე, როგორ ჩადიოდა დანაშაულს ჩემი შვილი. ეს დავინახე იფებიდეკი 1000-მა კამერამ გადაიღო და ხედავდი ამას და პირიქით მონაწილეობდი კიდე სამ პროცესში, ვაშველებდი ან ცდილობდა გამომერიდებინა. მაგრამ არ ვაძლევ ჩვენებას. მოვიდოდი მეუბნებით, მე ჩვენებას არ მოგცემთ, იმიტომ რომ ჩემი შვილია და მე ჩემი შვილის ძინავამდე ჩვენების მიცემის ვალდებულება არ მაქვს. მაგრამ თუ კი მაინც ვაძლევ ჩვენებას, მე მაფრთხილებენ სრულ ჩვენებისთვის. ნუ მაფრთხილებენ ამისთვის და მეუბნებიან რომ მე შეგვიძლია, მე არ პოლიციას არც მომწე ჩვენება და სასამართლოს გადავიდეთ და მოსამართლეს მიეც ჩვენება. არ არის პრობლემა. მე გაგუფლება რომ როდესაც მე მოდიხარ ჩემთან, რადგან დაგიბარეთ აქ მე გამოსაკითხოთ, არ ნიშნავს იმას რომ მე გინდა თუ არა უნდა მომწე ჩვენება. შეგვიძლია არ მომწეთ, წამძოცა არ მენდოთ მე, ეს მამის უფლება გაქვთ, მე ვერაფერს დაგაძალებთ. შეგვიძლია გადავიდეთ სასამართლოს მიეც ჩვენება, მაგრამ თუ მაძლევთ ჩვენებას, ამ ჩვენებას ვერ შევცვლის, გამორიცხულია, თუ კი შევცვალთ ეს ჩვენება, მაშინ ეს არის დანაშაული. უდაოდ თუ არსებითად შეიცვალა ჩვენება, აქედან გამომდინარე ჩვენ არ უნდა გქონდეს იმის მოლყო, შემთხვევაში ამის საფუძველი არ გქონდა, მე მიმედოვნებ რომ არ იქნება ასე, რომ დაზარალებული წავა იმაზე რომ შეცვალოს ჩვენება იმის გამო რომ ბრალდებულს აცილოს პასუხისგებლობა. ეს რამე იმედი ვიქნებ არ მოხდება, თან ვერც მოხდება იმ კიდევ ერთხელ მეორე იმის გათვალისწინებით რომ ასეთ შემთხვევაში ეს ჩაითვლება დანაშაულად. ანუ ის იძულებული იქნება გამოძიებასთან მიცემული ჩვენება დაადასტუროს გარკვეულწილად. ეხა ერთია სამართლებრივი მხარე, ამ მხარის და სახელმწიფოს პოზიცია და სახელმწიფოს დამოკიდებულება და მეორეა ოჯახი, საზოგადოება და ამ შემთხვევაში უშუალოდ დაზარალებული ქალი, რომელსაც თუ საქმის მასალებს დავიყრდნობით, სასტიკად გავსწორდნენ. დიახ, როგორ ფიქრობთ თქვენ, რასთან გვაქვს საქმე? რა ხდება მაშინ, როცა ქალს ერთი დღე სცემენ, ის მზად არის რომ მისცეს გამოძიებას ჩვენება, თავისი ფეხით მიდის ჩივის ამასთან დაკავშირებით და გადის დაუშვათ რამდენიმე დღე და უკვე ის თავად ითხოვს რომ გაუფორმეთ საპროცესო, ის არის მზად რომ მიიღოს მაზლიც, მიიღოს ქმარიც და ასე შემდეგ. აი როგორ ფიქრობთ, აი ამ დროს, აი მეორე მხარეს რა ხდება საზოგადოების აი ამ ნაწილში ასე დროს? იცით რა არის, ჩვენ უნდა აქ კიდევ ერთი რისკიც არის ის რომ ჩვენების შეცვლა მას არ შეუძლია, მაგრამ შესაძლებელია გარკვეული თვალსაზრისით მოხდეს ამ ადამიანს ზეწოლის მოხდენი იმ თვალსაზრისით რომ არ მისცეს ჩვენება სასამართლოს, რა დაუშვათ როგორც ოჯახის წევრის მიმართ სასამართლოს არ მისცეს ჩვენება და უთხრეს რომ მე სასამართლოს არ მიცემ ჩვენებას ამისა და ამის გამო. ეს რისკები არსებობს და რას კი და თავი რისკი რა არის, იცით, თავი რისკი არის ის რომ ის ცხოვრობს ისევი გარემოში
სადაც ცხოვრობდა სავარაუდო ძალადობამდე. მე სავარაუდო თუ თქვა, რადგან გირავაქვს პირ შეფარდებული და უდანაშაულოს პრეზუმცია იცავს. რა შეეხება უშუალოდ იმ კითხვას, რაც თქვენ დასვითა, მთავარი ის არის ამ შემთხვევაში, რომ დაზარალებულს ჰქონდეს ისეთი სამართლებრივი სისტემა, არსებობდეს ჩვენ ქვეყანაში, არსებობდეს ისეთი ტიპის მექანიზმები, რომელი მექანიზმებს უზრუნველყოფს იმას, რომ მას ექნება დაცულობის განცდა და იქნება იმის განცდა, რომ თუ კი მის მიმართ განხორციელდა ძალადობა, სახელმწიფო იქნება ბოლომდე მის გვერდ, არა ფორმალურად, არა მხოლოდ იმიტომ, რომ რაღაც ვალდებულება შესრულდეს, არამედ იმიტომ, რომ სახელმწიფოს პოლიტიკა ასეთი. და პოლიციაში არ დახვდებიან ადამიანები, რომლებიც ეტყვიან, რომ იცით რა არის შენ მეუღლე, ზღუპავ. არ დახვდებიან ადამიანები, რომლებიც ეტყვიან, რომ შენ გიქცემეს, მაგრამ ის შენი მეუღლეა, შენი ოჯახის წევრია, мама, შვილია, დედა და ასე შემდეგ. არ ეტყვიან ამას, პირიქით მას სათანადო სერვისის თავაზებენ რეაბილიტაციისთვის და ასე შემდეგ. და მოხდება და მხოლოდ ესეთ რა არის, არ არის მხოლოდ საკმარისი ცალკეულ შემთხვევებში რეაგირება იყოს ადეკვატური. აბსოლუტ ფართო კამპანია გაიშალოს, ფართო კამპანია ცნობიერების ამაღლების და უნდა ეხსნათ ადამიანებს და მიეწოდოთ ინფორმაცია მათთვის გასაგებენაზე, რომ ეს მოქმედება არის დანაშაული და ამ დანაშაულზე რეაგირება იქნება უმკაცრესი. უნდა არსებობდეს, ასე ვთქვათ, უფრო მეტი, ვთქვათ, სახელმწიფო უფრო მეტად ზრუნავდეს ამის პოპულარიზაციაზე, ეს ერთი. და მეორე, სასწრაფოდ არის გასაკეთებელი კრიმინალური პოლიციის რეფორმა. ამაზე საუბრობთ ბევრი და ამაზე საუბრობთ. რამდენად გაქვთ მოლოდინი, რომ რეალურად გატარდება თუნდაც უახლოეს პერიოდში ეს რეფორმა? ეს რეფორმა, მინდა გითხრათ, საჭიროებს ჯერ ეს ერთი სახელმწიფოს ნებას, მე ეს საჭიროებს ეს ძალიან დიდ ძალისხმევას, იმიტომ რომ საქართველო, მოდით ვაღიაროთ და ეს გაეროს გამოკლებითაც დადასტურდა, საქართველო ასე ვთქვათ განათლების დონით არის ერთ-ერთ მაჩანჩალა პოზიციაზე მსოფლიოში და ამიერკავკასიაში უეჭველად ბოლო ადგილზე. там на том америкавкасе жамет кавказияш ჩვენ გვისტრებს ეს ქვეყნები, როგორც არის თურქეთი, როგორც არის სომხეთი, აზერბაიჯანი, რუსეთი და პოსტსაბჭოთა სივრცის თითქმის ყველა ქვეყანა, თითქმის ყველა ქვეყანა თავზე ბოლოს წინ ადგილზე ვართ და ესეთი ქვეყნებთან ვართ ახლო, როგორც არის მაგალითად აფრიკის ზოგიერთი ქვეყანა. და ეს, რადგან ეს ასია საქართველოში, ეს და არა მარტო სტატისტიკა გვეუბნება, არამედ ის, რასაც ჩვენ პოლიციასთან და პოლიციის სამართლდამცავ ორგანოების სტრუქტურის წარმომადგენლებთან ურთიერთობისას ვაწყდებით, არის ის, რომ აქაც არის განათლების პროფესიონალიზმის ძალიან ძალიან დაბალი დონე. იმაზე დაბალი დონე, ვიდრე ჩვენ ამას ვისურვებდით. სწორედ ამიტომ საჭიროა, ასე ვთქვათ, დიდი ძალისხმევა და დიდი ძალისხმევა იმ თვალსაზრით არის კიდევ აუცილებელი, რომ გარდა ობიექტური ფაქტორებისა, რომ ჩვენ ქვეყანაში დიპლომები გაიცემოდა და უბრალოდ ბეჭდავდნენ დიპლომებს და ფულს იხდიდნენ ადამიანები ამაში და სინამდვილეში, ეს დიპლომები არაფრით არ არის იმის დამადასტურებელი, ადამიანები არიან პროფესიონალები. გარდა ამისა, სახელმწიფო კიდევ უფრო მეტად ნებსით უნებლიეთ ამ ყველაფერს უწყობს ხელს იმით, რომ საჯარო სამსახურში იღებს ადამიანებს ნათესაური ნიშნით, ახლობლური ნიშნით, ყოველგვარი ტესტირება არის ჩაუვლებელი, ბუტაფორია, ეს არაფერი და ყველამ კარგად იცის, რომ თუ სადღაც ვიღაც არ ყავს, დამლაგებელთაც ვერ დაინიშნები საჯარო სამსახურში. ეს კიდევ ერთი ასე ვთქვათ უკუეფექტის მომცემია მთელამ პროცესში. კიდევ ერთ ხელი უწყობს ხელს იმას, რომ გარდა იმისა, რომ მოხდნენ დიპლომიანი ადამიანები, მარტო იქ და არა პროფესიონალები, რაღაც მინიმალურ სტანდარტების მქონე პროფესიონალებია რა, რაღაც ცოდნის მქონე ადამიანები, კიდევ ხელს უწყობს იმას იქ, რომ მოხდნენ სრულიად შემთხვევითი ხალხი. პოლი სამართალსაც საჯარო სტრუქტურა. ანუ მოკლედ თლიანობაშია. კი. აი ხა ჩვენ პოლიციაში გავაწყობთ. ერთიანი მიდგომა საჭირო. კრიმინალური პოლიცია გვაწუხებს იმდენად, რომ კრიმინალური პოლიცია არის ქართული შიდა, ასე ვთქვათ, უსაფრთხოების ხერხემალი. რეალურად დღესაც ასია, ეს ავა თუ შავათ ეს არის ესია რეალურად. სწორედ ამიტომ გვაწუხებს ეს და აი აქ შემთხვევითი ადამიანების მოხვედრა პრაქტიკულად ეს ნიშნავს კიდევ ერთად დამატებით ვიქტიმიზაციის კანონსინარულ ვიხმაროთ, ანუ დამატებით, ანუ ადამიანს სამართალდამცავ ორგანოების მიმართვა ხელახლა კი არ უნდა ხდიდეს მსხვერპლს დანაშაულის. ის პირიქით უნდა ხდებოდეს ამ დანაშაულის, იმ დანაშაულისგან რეაბილიტირება ამ ადამიანის და დაცულობის განცდის ჩამოყალიბება და არა ის, რომ კიდე ხელახლა ახლა ადამიანი სხვა დანაშაულის, ანუ სხვა მოპყრობის, ანუ უკანონო სრულიად ძალადობრივი ხანდახან
ხანდახან კანონში უსაბამო არაადეკვატური რეაგირებს შედეგად ხდება ხელახალი მსხვერპლი დანაშაულის. ის ადამიანი შეიძლება დაისაჯოს, რომელი ადამიანის გამოც, რომლისმაც თავდაპირველად კონკრეტულ დანაშაულის სხვებზე დაალდობა განახორციელა ან სხვა ტიპის დანაშაული, მაგრამ პოლიციაში რომელიც იქ ახალი დანაშაულის მსხვერპლი ხდება, ესეთი საუბრებით მაგალითად როგორც ეხა ჩვენ აღნიშნეთ, რომ როგორ დააჭერინა ოჯახზე, ის მაშინ ისინი დაღუპე. კი ყველაფერი გასაგებია, მამაგრამ ასე რატომ მოიქეცეთ? ეხლა სამწუხაროდ ამ თუნდაც ამ საქმიდან გამომდინარე ჩანს თუ როგორია ამ ფაქტების მიმართ თვითონ სამართალდამცველი უწყობების თანამშრომლების მიდგომა. მინდა გითხრათ, რომ აი მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ გახშირეს ერთი ძალიან ხშირია და ახაც ამ რეგიონშიც არაერთხელ იყო შემთხვევა, როდესაც პოლიციის თანამშრომლების სავარაუდო დანაშაულებრივ ქმედებებთან დაკავშირებით აღნიშნავდნენ მოქალაქეებს და სახელმწიფოს რეაგირება იყო ნული. შინაგან საქმეთა სამინისტროს გენერალური ინსპექცია რელიგიური უმცირესობებთან მიმართებაში იყო ძალიან ბევრი ასეთი საქმე და არა მარტო უმცირესობთა სხვათა შორის ჩვეულებრივი ადამიანებიც გამოთქვამდნენ ამ პროტესტს და არა მარტო ეს სხვა ცალკე პრობლემა აბსოლუტურად გეთანხმებით იქ რეგულარული რეაგირებაც არის. ყველამ კარგად ვიცით, რომ ოღონდ ეხლა არ იყოს ბუნტი, ეხლა რაღაცა უშველო თამას და ხوار რა იქნება უკვე რა ვისაინტერესებს, ეს ცალკე პრობლემა ჩვეულებრივი ადამიანები ჩვენ და შინაგან საქმეთა სამინისტროს გენერალური ინსპექცია, რომელიც უნდა იყოს მთავარი მაკონტროლებელი მთელი ამ პროცესის, არის კიდევ სულეთ უმოქმედო. აი თუ კი პროცენტულად გავზომავთ მათი მოქმედების ასეთ ხარისხს, ხო, 100%-დან ვთქვათ 10 ბალიანი სისტემით ვთქვათ, სადაც ურბალს დაუწერეთ, ანუ 100%-დან 20%-საც არასრულებენ საკუთარი მოვალეობებს. თქვენ ხა ალბათ ამ პოზიციას არ იზიარებს შეგა საკუთარ სამინისტროს წარმომადგენლები, თქვენ ისინი არ არიან ჩვენთან ერთად სტუდიაში. რა არის ისიც ჩვენ რომ ამ ვარაუდებს გამოვთქვათ, კონკრეტული შემთხვევების განზოგადების საფუძველზე და არა უბრალოდ ესეთი ზედაპირული დაკვირვების და ჩვენი აზრი რაღაც ბელეტრისტიკა არ არის, ეს არის კონკრეტული ფაქტები. ადამიანებმა მაგალითად შარშან მიმართეს 100-ზე მეტმა ადამიანმა მიმართა შინაგან საქმეთა სამინისტროს სამართალდამცავი ორგანოების სავარაუდო დანაშაულის გამო სახელმწიფოს და აქედან რეაგირება იყო მხოლოდ ერთზე. დანარჩენი ზოგიერთ შემთხვევაში საერთარაღიძრა სისხლის სამართლის საქმე ეს სახელმწიფოს გამოუქვეყნეს თავის ანგარიშში ჩაწერა. ზოგიერთ შემთხვევაში რეგირება საერთარ იყო, ზოგიერთ შემთხვევაში გამოძიებაც კი არ დაიწყო, ზოგიერთ შემთხვევაში დაიწყო და გაჩერდა და როგორც ხდება ხოლმე, დავიწყეთ გამოძიება და გავიროთ გამოძიება შედეგებ და ველოდებით გამოძიების შედეგებ. ხო, ვიძიებთ ველოდების შემდეგ აფსარიციები გვერდზედებს. ეს საქმე უფრო ფორმალურად არის ალაპარაკო იმისა, რომ გამოძიება მიიღოს და შეუშლით გამოძიებას ხდება. და ნუ თუ 100-ვე შემთხვევაში მოქალაქე იყო მთხოვანი. და ყოველ შემთხვევაში მარტო ეს სტატისტიკა კი არ არის, მარტო ეს თეორიული დაშვება, რა თუ არ შეიძლება 100-ვე შემთხვევაში პოლიციელი იყოს მართალი. იყო საკმაოდ მძიმე საკმაოდ მძიმე შემთხვევები და ამ ბოლო დროს მაგალითად დაიწყო რეგულარულ შემთხვევაში ჩვენ რომ რეაგირება საერთოდ არ ხდება. აი ბოლო შემთხვევებიც იყო ასეთი, როდესაც პოლიციის თანამშრომლები რამოდენიმე მიეცა პასუხისგებაში და საერთო სამართლობის განხილვაში არის რამოდენიმე საქმე ასეთი, მაგრამ ეს არის ზღვაში წვეთი. მინდა გითხრათ, სინამდვილეში არის საკმაოდ ბევრი შემთხვევა და კიდევ ეს ყველაფერი ერთად და ჩვენ ვიყოთ ერთიანი ამ თვალსაზრისით. ჩვენ არ ვლაპარაკობთ ასე ვთქვათ შინაგან საქმეთა სამინისტროზე სამ დამცავ ორგანოებზე, როგორც ასე ვთქვათ, ჩვენი როგორც საზოგადოების უცხო შეხულზე. ჩვენ ვლაპარაკობთ ჩვენივე შეხულის რაღაც კონკრეტულ ნაციონალზე. ეს ჩვენ გვაწუხებს, ისინი ჩვენი ოჯახის წევრები არიან და ჩვენ მათი ოჯახის წევრები. ეს ადამიანები ჩვენ დავიქირავეთ იმისათვის, რომ მათ დაიცვან ჩვენი უფლებები. ხოლ შეიძლება ჩვენ დაგვიქირავონ ამის გამო, ან ჩვენ ახლობლები დაიქირავონ, ჩვენი მეზობლები, ჩვენი თანამოქალაქეები. ჩვენ ხო, ეხლა წარმოიდგინეთ, რომ ექიმად დანიშნონ თავარ ქირურგად საავადმყოფოში ადამიანი, რომელიც არის მაგალითად ინჟინერი. ხო, დაასრულეს შეკონექსია. კი, ჩვენ საქმეს რომ დავუბრუნდეთ, ისევ და ჩვენი გადაცემის რომ ამოიწურა, რა მოლოდინი გაქვთ საბოლოოდ უკვე აი ამ ბრალდებულთან, პოლიციელთან, ამ გოგონას ქმართან დაკავშირებით, ანუ რას პროგნოზირებთ, როგორ რა განაჩენი შეიძლება დადგეს ამ საქმესთან დაკავშირებით და უნდა დავასრულოთ გადაცემა. კი ბატონო, ჩემი მოლოდინი ასეთ ტიპის საქმებთან დაკავშირებით არის ასეთი, თუ კი დაზარალებული გამოთქვავს თანხმობას იმაზე, რომ გაიწიოს ყველა შეღავათი, ასე ვთქვათ, ბრალდებულს, ეს არის ნიშანი იმისა, რომ არსებობს მაღალი ალბათობა, რომ ამ ადამიანის მიმართ გამოყენებული იქნება გარკვეული შეღავათი. ჩვენ ვიმედოვნოთ ასეთი რამ, რომ სასამართლოს გადაწყვეტილება ყველა შემთხვევაში იქნება ადეკვატური და კანონიერი და კიდევ ერთი. პროკურორმა და სასამართლომ და სასამართლოს აქტების ოფიციალურ საიტი და ჩვენ ყველა თქვენ ისეთი განცხადებას აკეთებენ, ვინაიდან ეს საქმე არის საჯარო ინტერესის საგანი და შეიძლება ზოგიერთ ამ საქმეზე რეაგირების არაადეკვატურობა შეიძლება გახდეს რომელიმე ადამიანის და მოქალაქისთვის წამახალისებელი
ეფექტის მიმცემი რო აი თუ ესეთ რამეს ჩავიდნენ მეც გარეთ ვიქნები ახლა მე რა მოხდა ხა თუ სამართლე მე სამართლე ხوار დავხდები და გენერალი რო დასამართლობამ ხელი შემიშალოს რა მოხდა მეც გარეთ ვიქნები ეს განცდა რომ არ იყოს უფრო მეტად უნდა მოხდეს ნებისმიერ შემთხვევაში ახსნა საზოგადოებისთვის აი აქ ჩვენ ვსაუბრობთ და უნდა თვითონაც უნდა მაქსიმალურად იაქტიურონ და ვალდებულიც არის ანუ საზოგადოება ჩააყენონ საქმის კურსში მათ მიერ მიღებული ყველა გადაწყვეტილების დასაბუთებულობასთან დაკავშირებით თუ ჩვენ აგიხსნიან და საზოგადოება საუხსნიან იმას და სასამართლო პროცესები ღიაა და არა მარტო ეს არის საქმე მექანიზმი კიდევ ერთი თვითონ ჩვენ საპროცესკარიფჭე გააშუქებს ამ უნდა აგიხსნიან და მოგცენ ყველა მონაცემი გარდა მარტო იმის კი არა ეს გადაწყვეტილება მივიღეთ და მორჩა და დაზარალებულთან აი უნდა აგიხსნა სასამართლოს და უნდა აგიხსნა სასამართლო პროკურატურამ რატომ ხდება ამセ ტიპის გადაწყვეტილებების მიღება ღმერთმა არ ქნას რომ ეს აქ მომხდარი სახელმწიფოს რეაგირება არ იყოს საკმარისი მე ვფიქრობ რომ ამის შემდეგ ალბათ განგაზარები იქნება შემოსაკვლელი თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ რომ თუ კი სისტემური რეფორმა არ გატარდა კრიმინალურ პოლიციის ჩვენ ასეთი შემთხვევები ეჭვეჭო პროცეს შემთხვევებიდან საქმე კიდევ გვექნება დიდი მადლობა ბატონო რევას მე პირობას ვდებ რომ სამხრეთის კარიბჭე ამ საკითხს ბოლომდე გააშუქებს დავესწრებით ყველა სასამართლოს ხდომას რადგან მართლა ძალიან დიდია საჯარო ინტერესი ამ საქმის მიმართ იმიტომ რომ ბრალდებული ძალადობაში არის პოლიციის თანამშრომელი თუმცა ღა სამხრეთის კარიბჭის ინტერესი ამ საქმის მიმართ ძალიან ცუდად ანუ აგრესიის გამომწვევი გახდა დაზარალებული მხარის მიმართ ისინი სამხრეთის კარიბჭეს ღიადაც დაუპირისპირდნენ სასამართლო პროცესზე და გთხოვდნენ და საკმაოდ უხეში ფორმებით რომ არ გადაგვეღო მაგალითად დაზარალებულები უკაცრავად ბრალდებულები სახეზე და ასე შემდეგ თუმცა ჩვენ მივყვებით ყველა სასამართლო პროცესს ბოლომდე კიდევ ერთხელ დიდი მადლობა რომ პასუხობდით ჩვენს შეკითხვებს ჩვენ მე მსმენელს და მაყურებელს შევახსენებ რომ ჩვენ საუბრობდით ბრალდებული ძმების პოლიციელების საქმის შესახებ რომლებსაც ბრალი ალატოპაში ედებათ ჩვენი გადაცემის სტუმარი კი იყო ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის იურისტი რევაზ რევაზიშვილი. მადლობა რომ იყავით ჩვენთან ნახვაც.